Saakashvili's mere sensatsia tsodebuli kidev erti proekti, romelmats ari mushava, specialurad aeroportistvis agebuli rkinigza da matarebeli, romlis ganrigi zare mtkhova tvitprinavebis reiseps. Ra daujda kveqanas ufunktsio darcheneli sarkinigzo khazi da rato modzraobs memankane tsarieli matareblit. Საყვირის ხმა, რომელიც მგზავრებს აფრთხილებს, რომ მატარებელი სადგურიდან გადის მხოლოდ მემანქანეს ესმის. აეროპორტის რკინიგზით მგზავრები თითქმის არ სარგებლობენ. ამბობენ, რომ მოუხერხებელია, რადგან თვითმფრინავების ძირითადი ნაწილი საქართველოში ღამით ჩამოდის. ამ დროს კი მატარებელი მხოლოდ ერთ რეისს ასრულებს. საინტერესოა, რა პროცედურის გავლა უწევს საქართველოში ჩამოსულ ცხოველს, რომელსაც დანიშნულების ადგილამდე მისვლა აეროპორტის მატარებლით სურს. Ზუსტად 2 წუთია 20 წუთი, როდესაც მატარებელი რიგით მეორე რეისს ასრულებს. წავიდეთ ნახოთ, რამდენი მგზავრი სარგებლობს რკინიგზით. უპირველეს ყოვლისა, მგზავრებმა ბილეთები უნდა აიღონ. იმის გამო, რომ სადგურზე ვალუტის დასახურდავებელი ჯიხური არ არის, უცხოელებს აეროპორტში უკან დაბრუნება უწევთ. მგზავრობის საფასური 50 თეთრია. ჩვენ მატარებლით აეროპორტიდან სადგურამდე ვიმგზავრეთ, თუმცა აეროპორტიდან მატარებელს არცერთი მგზავრი არ გამოყოლია. 7 ადამიანი მხოლოდ აეროპორტის დასახლებაში ამოვიდა. ეს მაშინ, როდესაც თბილისის საერთაშორისო აეროპორტში რეისები ანტალიიდან, თეირანიდან, ხარკოვიდან და მესტიიდან ჩამოფრინდა. არასწორად დაგეგმილი პროექტი. ასე უწოდებენ აეროპორტის რკინიგზას ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციაში. არ იყო გათვალისწინებული თუნდაც მგზავრების მოთხოვნილება და ინტერესები, ან თუნდაც კერძო რომელიმე ბიზნესის ინტერესები, ანუ არ იყო კერძო დაინტერესება და მოხდა ამ პროექტის ასე ვთქვათ გაუანალიზებელი განხორციელება, რასაც მოყვა ის შედეგი, რა შედეგიც გვაქვს დღეს. მეცხრე არხი მთელი დღის განმავლობაში ცდილობდა საქართველოს რკინიგზაში იმის გარკვევას, რატომ დაიხარჯა 13 მილიონი ლარი პროექტზე, როდესაც მატარებლით თითქმის არავინ მგზავრობს. თუმცა რკინიგზის პრესსამსახურში დაპირების მიუხედავად აღარც ჩვენს ზარებს უპასუხეს და არც კომპეტენტურ პირებთან დაგვაკავშირეს.